დაიწყო ჯულიან ბარნსის ერთადერთი ამბავი. სწორია რა გვარია ტონიო კროგერის ავტორი თომასი. მანი. სწორია ვის პერსონაჟია ვენდი დარლინგი? ბარი. სწორია რომელ საუკუნეში დაიწერა გოგონა დრაკონის სტატუსი? მე 21. სწორია სადორ პერსონაჟია დევიდ კოპერფილდი? ინგლისელი. სწორია რა ქვია ჰარი პოტერის მამას? ჯეინსი. სწორია რამდენ დაზე გვიამბობს ჩეხოვი? სწორია რა არსება იმ სხორპლებს ელიგორდელიანს? სველი. სწორია რა ქვია გოგოლის ბულბას? ტარასი. სწორია ვის გიურებზე წერ ჩეგევარა? მოტოციკლეტი. სწორია ვინ გაიპარა იფისიხიდან? ჯაიმენტექსტო. სწორია რა გვარია ქარის სახელის ავტორი პატრიკი? სწორია სადორ მწერალია მოასირ სკლარი? ბრაზილიელი. სწორია გონკიაში რას გადააქცევს ფერია ეტლად? გოგას. სწორია ვიზია შეყვარებული უინსტონ სმიტი? ჯულიაზე. სწორია რა გვარია დოსტოევსკის გმირისონია? მარელადოვა. სწორია სადორ გმირია რაფაელ დე ვალენტერი? განგი. სწორია ჰერბერტ უელსის სამყაროთა? ომეგი. სწორია ვინ დაწერა ნეირომანსერი? შენდეგი. გიბსონმა რომ საუკუნეში დაიწერა ნათება? მე ვცე. სწორია რა ქვია ესპანელ მწერალ ხოსე სელას? კამილო ხოსე კამილო. სწორია სადორი ავტორია ვისლავა შინბორსკა? პოლონელი. სწორია რომელ სერიაში ხვდებით ორგანიზაცია უკეთურს? დავიდი ჩიბერბელი. სწორია რაფერს ისარზე მოგვითხრო რობერტ ლუის სტივენსონმა? წითელ. შავი რომელ ქვეყანაში გაიცემა ნობელის პრემია? შვედეთში. სწორია ბრუნო შულცის დარიჩინის? გულახები. სწორია დრო ამოიწურა. ონისენ დააგროვა 24 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები.